თინა ბოკუჩავა ჩვენთან ერთად სტუდიაში ნაციონალური მოძრაობის წევრი. დიდი მადლობა თინა რომ ხართ ჩვენი სტუმარია. იაგო ხვიჩია ამბობდა რომ ელის თქვენი პარტიისგან კორექტულ დამოკიდებულებას და მან მიიღო დღეს ეს დამოკიდებულება ფაქტია ნიკა მელიასგან, რომელმაც თქვა რომ ნაციონალური მოძრაობის ხელში ახლა ერთგვარად გამწვავება პროცესის თუ შედარებით ჩახშობა ყველაფრის. ხომ არ გააჩენს ეს გარკვეულ ეჭვებს ეს პოზიცია, მაშინ როცა სხვა პარტიები ხისტად არქმევენ სახელებს. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა გილოცავთ ახალ გადაცემას და დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი შეფასება მისცა მოვლენებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალმა თავმჯდომარემ ნიკა მელიამ. პრინციპში მეც ეს დამოკიდებულება მქონდა, მათ შორის გუშინ, როდესაც მომიწია ალიკო ელისაშვილის განცხადებების შემდეგ დაუყოვნებლივ პასუხი ერთ-ერთ ეთერში, იმიტომ რომ მე ვთვლი ახლა არ არის დრო ოპოზიციაში შიდა დაპირისპირებისთვის, მე ვთვლი რომ ეს არ იყო და არ არის ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის დაკვეთა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა როგორც ყველაზე დიდი პარტია ოპოზიციაში, რომელმაც მიიღო ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის აბსოლუტური უმრავლესობის მხარდაჭერა, შიდა დაპირისპირება მაშინ როცა პოზიციას იკავებს. მაშინ როცა ჯერჯერობით პარტნიორების გარეშე არიან ხვიჩია და ელისაშვილი, მაინც აი მაგალითად სხვა სტუმრების პოზიცია იყო რომ მედია ქმნის ამისგან უფრო ამბავს, ანუ თქვენ ამბობთ რომ ეს ნამდვილად არის დაპირისპირება. იცით რა, მეც ვთვლი გარკვეულწილად, თუმცა მე ძალიან არ მიყვარს, როცა მედია საყვედურობენ ხოლმე, მე ვთვლი რომ ეს არ არის სწორი აქცენტი, პოლიტიკოსებმა თავად უნდა შექმნან დღის წესრიგი და რა თქმა უნდა მედიის ვალია, რომ შემდეგ ეს დღის წესრიგი თავის ყველა ნიუანსით გააცნოს საზოგადოებას, იმიტომ რომ თავისთავად პოლიტიკა ძალიან გამჭვირვალე საქმიანობაა და უპირველეს ყოვლისა მოითხოვს ანგარიშვალდებულებას ხალხთან და ამაში გვეხმარებით სწორედ თქვენ მედია, თუმცა მე ვთვლი რომ გარკვეულწილად გაზვიადებულია ნებათაღელვა იმ განცხადებებზე, რასაც აკეთებენ განსაკუთრებით არის ნაციონალური მოძრაობის როგორც მომრიგებლის როლიც. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სამწუხაროა და თუ შეიძლება ჩემ თავს მივცე ამის უფლება, შეცდომა დაშვებული იყო იმ თვალსაზრისით გირჩის ამ ნაწილის მხრიდან, როდესაც მათ აირჩიეს ტაქტიკა გაესაჯაროვებინათ მათი მოსაზრება ერთ კონკრეტულ შეთავაზებასთან დაკავშირებით, მანამ სანამ ექნებოდათ იმის საშუალება, რომ გაეცნოთ აღნიშნული წინადადება ოპოზიციის. განჭვირვალობა არის მნიშვნელოვანი და ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვსვამთ კითხვებს, თუ ასეთი ჩნდება, თუნდაც პოლიტიკურ აქტორებში, გარკვეულ აი ფარულ კავშირზე გკითხეთ. როცა მანამდე იყავით ასევე ძალიან ხისტები ელისაშვილის მიმართ და ისმოდა განცხადებები, რომ აი წვალობს პარლამენტში შესვლა უნდა და ასე შემდეგ. ეს ტონი ხომ ფაქტია დღეს შერბილდა. აი რატომ ამის გარკვევას ვცდილობთ? ვერ დაგეთანხმებით ამაში, ჩვენ ყოველთვის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვცდილობდით რომ ხალხი გაგვესვა იმისთვის, რაც გვაერთიანებს და არა იმისთვის, რაც გვყოფს. მე ვთვლი რომ არასწორი ტაქტიკა აირჩიეს ამ ბატონებმა, რაც ნამდვილად სამწუხაროა. მათ ჩათვალეს რომ რაღაც იდეა მოუვიდათ და გაასაჯაროვეს შემდეგ ეს იდეა ნაცვლად იმისა, რომ ოპოზიციის წიაღში მომხდარიყო აღნიშნულის განხილვა. ეს გუშინაც თქვით, შემიძლია გავიმეორებ, თუ მათ აქვთ მართლაც იმის სურვილი, რომ შევიდნენ პარლამენტში, სიმართლე გითხრათ, დიდად სანერვიულოს და ტრაგიკულს მით უმეტეს, ამაშიც ვერაფერს ვხედავ, იმიტომ რომ ეს ვერ მოუხსნის ბიძინა ივანიშვილს იმ პრობლემას, რომლის წინაშეც ის დგას მოპარული არჩევნების შედეგად, ის ვერ ჩამოირეცხავს, ასე ვთქვათ, იმ შავ ლაქას, რომელიც მან მიიღო ამ მოპარული არჩევნების შედეგად და ეს არის მონოპარტიული კომუნისტური ტიპის პარლამენტი საქართველოს პარლამენტში ვთქვით, რომ არ აქვს ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა, გარკვეულწილად პოლიტიკურ მოკავშირეს მასში დღეს ხედავთ თუ არა? პოლიტიკურ მოკავშირეს ვეღარ დავინახავთ, ბუნებრივია ალიკო ელისაშვილში, თუ ის მიიღებს ამ გადაწყვეტილებას და გახდება ქართული ოცნების წევრი. ჯერ არ გაქვს საკმარისი არგუმენტი, რომ მასში ვეღარ დაინახოთ. მე ყოველთვის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც ერთ-ერთი მთავარი ადვოკატი ოპოზიციური ერთობის და სინერგიული მოქმედების, რომელიც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ბიძინა ივანიშვილის დამარცხებისთვის, ბოლომდე მინდა ყველას დავუტოვო შანსი, თუმცა თუ თავად დახურეს ეს შესაძლებლობის ფანჯარა, რომ დარჩნენ ოპოზიციის წიაღში და აირჩიეს ქართულ ოცნებაში შესვლა პარლამენტში შესვლის სახით, ეს იქნება მათი პრობლემა და რაც მთავარია, უდიდესი იმედგაცრუება იმ ადამიანებისთვის, რომელთაც მათ ხმა მისცეს, ხო? იმიტომ რომ ოპოზიციურად განწყობილმა ამომრჩეველმა მისცა ალეკო ელისაშვილს ხმა, გირჩს ხმა მისცა, რა თქმა უნდა, ოპოზიციურად განწყობილმა ამომრჩეველმა, ვისაც სურდა
სურდა რეჟიმის შეცვლა, ვისაც სურდა ბიძინა ივანიშვილის ჩამოშორება ხელისუფლებიდან და ახლა პარლამენტში შესვლა პოლიტიკური შეთანხმების გარეშე. აქ საუბარია ინდივიდუალურად, პარტიზანულად, ასე ვთქვათ, პარლამენტში შესვლაზე და არა პოლიტიკური შეთანხმების შედეგად შესვლაზე. პოლიტიკური შეთანხმების გარეშე პარლამენტში შესვლა, რა თქმა უნდა, არის ტოლფასი ქართულ ოცნებაში შესვლის და თუ ამ გადაწყვეტილებას ისინი თავად მიიღებენ, უპირველესად მინდა ვთქვა, რომ პრაგმატულად ძალიან არასწორი იქნება, იმიტომ რომ ამით დაასამარებენ საკუთარ პოლიტიკურ კარიერას. ვიდრე შესვლის გადაწყვეტილების შესახებ გვეცოდინება და ხატია დეკანოიძის ძველი ერთ-ერთი სტატუსი რომ დავიღალეთ ყველა შევიდესო წერს რამდენიმე დღის წინ გაკეთებული განცხადება ძალიან მწვავე. თქვათ არ ვსაუბრობთ შესვლაზე ან შესვლაზე, მაინც მგონია რომ ეს პათოსი შეიცვალა კრიტიკა, მაგრამ მაინტერესებს ასეთი რამ. რატომ არის მაინც რატომ გაჩნდა მის მიმართ, მისი განზრახვების მიმართ, თუნდაც მინიმალური ნდობა მაშინ როცა ის ხვები ამბობენ რომ ირაკლი ყობახიძე საუბრობს მისი პირით. კიდევ ერთხელ უბრუნდება სიხისტეს მასთან მიმართებაში. არ ერიდებიან. ყველას თავისი პოლიტიკური ტერმინოლოგია აქვს და თავისი პოლიტიკური ტემპერამენტი. თქვათ ასე ვთქვათ რომ ქართული ოცნების გავლენას ხედავენ მის პოზიციაზე. თქვენ ამ გავლენას ხედავთ თუ ვერა? იცით რა არის? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქმედებით უნდა დაამტკიცონ ადამიანებმა უპირველეს ყოვლისა ის თუ სად დგანან ამ ძალიან მნიშვნელოვან ბრძოლაში ქვეყნისთვის გადამწყვეტ მომენტში. ქმედებებით ჯერ ამ გავლენას ვერ ხედავთ. მე ვფიქრობ, რომ ისინი არასწორად მოიქცნენ და მე ვფიქრობ, რომ მათ შეცდომა დაუშვეს. არასწორი ტაქტიკა აირჩიეს, მათ შორის ჩემთვის ძალიან მიუღებელი იყო და ამაზე ღიად ვისაუბრე და არ შემიძლია ამ საკითხს არ შევეხო. ალი კოელისაშვილის მხრიდან გიორგი რურუას თემით ჩემთვის რაც იყო სპეკულაციის მსგავსი განცხადებების მოსმენა, ეს განსაკუთრებით მტკივნეული საკითხია ერთიანი ნაციონალური მოძრაობისთვის და პერსონალურად მათ შორის ჩემთვის, იმიტომ რომ ყველაფერს აკეთებს ოპოზიცია იმისთვის, რომ ამაზე იქნებოდა მწვავე პროტესტი. ამაზე დიახ, რომ გიორგი რურუა ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარი, რომლის გათავისუფლების ვალდებულება ბიძინა ივანიშვილმა 8 მარტის შეთანხმების ფარგლებში აიღო და შემდეგ ეს დაარღვია. და რა თქმა უნდა ამ მოლაპარაკების უმნიშვნელოვანეს ნაწილად ასევე რჩება სწორედ პოლიტპატიმრების საკითხი, ვადამდელი არჩევნების ამ პლებისციტის, ისევ როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის მისი ქმედებებით ამ დრომდე, არა სამომავლოდ რას იზამს პარლამენტში შევა ან არ მოვა. ელისაშვილის და გირჩი 2-ის, გირჩი 1-ის ქმედებებით ამ დრომდე თქვენ ჯერ ეჭვი მათ გადაწყვეტილებებზე გარკვეული გავლენის არსებობისა არ გაგჩენიათ? შესაძლებელია ამგვარი გავლენები არსებობდეს, თამუნა ჩვენ ხო ვერაფერს გამოვრიცხავთ, ეხლა ეს ჩემი მხრიდან სპეკულაცია იქნება, რომ ან დადასტურებულად ვისაუბრო გავლენაზე, ან ის გამოვრიცხო, ხო? უბრალოდ მე მინდა ყველა ოპოზიციონერს, ჯერ კიდევ ოპოზიციის წიაღში მყოფთ, მივცე იმის შანსი, რომ მათ თავიანთ ამომრჩეველს უპირველეს ყოვლისა დაუდასტურონ, რომ რეალურად არიან ოპოზიციაში და რეალურად ებრძვიან ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს. ეს ნიშნავს, რომ შესაძლოა პირველი იყოს ნაციონალური მოძრაობა, ვინც ინდივიდუალურ ფორმატში განიხილავს ელისაშვილის და ხუჩეს გადაწყვეტილება პარტიაში მიღებული არ არის და ამიტომ მე არ მინდა პარტიის ნაცვლად ვისაუბრო. რა თქმა უნდა, წარსულში ჩვენ ყოველთვის ღია ვიყავით ხოლმე ნებისმიერი ტიპის შეხვედრების მიმართ და ვიყავით ერთ-ერთი მთავარი ადვოკატი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ოპოზიციური ერთობის და სინერგიის და საარჩევნო შედეგის მიუხედავადაც ვრჩებით. გასაგებია, რადგან ეს დაშვება მაინც გაჩნდა, რომ კი შეიძლება ილაპარაკოთ. რისკებს ხედავთ ინიციატივაში, რომელსაც თავაზობთ ელისაშვილი. ამგვარი ელექტორალური წონის შედეგად უკაცრავად. კი ბატონო, აი თუ ეს დიალოგი ჩანს, რომ რაღაც ფორმით ინდივიდუალურად თუ საერთო ფორმატით ვნახოთ შედგება, ანუ ეს ნიშნავს, რომ უშვებთ ამ ინიციატივის განხილვასაც. რისკებს ხედავთ, ვიდრე გადაწყვეტილებას მიიღებთ ინიციატივაში, რომელიც პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ არ ვფიქრობ, რომ ეს კარგი ინიციატივაა. განსაკუთრებით მოლაპარაკების ტაქტიკის თვალსაზრისითაც შეცდომა დაუშვეს ამ ბატონებმა, როდესაც ამ საკითხს დაიწყეს საუბარი, იმიტომ რომ მე ძალიან მოკლედ მინდა გაგახსენოთ მოლაპარაკების ანატომია. თქვენ გახსოვთ რამდენჯერმე ინიციატივა რატომ არ არის კარგი, ეს არის საინტერესო. აქ მნიშვნელოვანი ოპოზიცია თავდაპირველად ითხოვდა ხელახალ არჩევნებს, გახსოვთ თქვენ, გაყალბებული არჩევნების შემდეგ
შემდეგ მან შერბილება მოახდინა, ანუ ოპოზიციამ შერბილება მოახდინა საკუთარი პოზიციის და ხელახალი არჩევნების ნაცვლად ვადამდელი არჩევნების მოთხოვნაზე გადავიდა და შემდეგ გადავიდა პლებისციტის მოთხოვნაზე. ამიტომ ეხლა როდესაც არჩევნები როგორც პლებისციტი რატომ არ არის კარგი ინიციატივა? თქვენ თქვით რომ ეს არ არის კარგი, აღარ თქვით რატომ? გირჩის იდეა ეს არის სწორედ, რომ პლებისციტს გარკვეულწილად შესძინონ უკაცრავად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს შესძინონ გარკვეულწილად პლებისციტის ფუნქცია. თუმცა მე ვთვლი, რომ ეს მისცემს ქართულ ოცნებას იმის საშუალებას, რომ მოახდინოს არჩევნების შედეგების მანიპულირება იმგვარად, რომ მაინც გაიხანგრძლივოს ძალაუფლება, იმიტომ რომ მათი ერთადერთი ამოსავალი წერტილი არის ეს და თუ კონცეპტუალურად პლებისციტს თანხმდება ქართული ოცნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის პლებისციტის ფუნქციით მინიჭებით, რასაც ასევე არ თანხმდება სხვათა შორის. რასაც ასევე არ თანხმდება და აქაც მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს გირჩმა და ალიკო ელისაშვილმა, როდესაც ამგვარი რაღაც გაუგებრობა გამოიწვიეს ოპოზიციაში იმ წინადადების გამო, რომელსაც აპრიორი ქართული ოცნება არ თანხმდება რამდენადაც საზოგადოებრივი. დიდი მადლობა თინა ბაკუჩოვას უსმედით პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს.